გამარჯობა, ეთერშია სოლიდარობის სტუდია და გადაცემას გაუძღვები მე დავით ახვლედიანი. ჩვენი სტუმარი გახლავთ პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის პოლიტსაბჭოს წევრი პოლიტოლოგი გიორგი ირემაძე. მოგესალმებით გიორგი, მადლობა რომ გვეცდით სტუდიაში. დავიწყოთ იმით რომ პარტიის სოლიდარობა მშვიდობისთვის ლიდერები, როგორც თავმჯდომარე, ასევე გენერალური მდივანი იმყოფებიან რუსეთში, კერძოდ სტავროპოლში და იქ იღებენ მონაწილეობას კონფერენციაში, რომლის სახელწოდება კავკასიის ხალხების ერთიანი სივრცე და ნაციზმზე გამარჯვების ისტორიული მახსოვრობა. თქვენ როგორც აგრეთვე პარტიის პოლიტსაბჭოს წევრი ინფორმირებული ხართ ამ კონფერენციის თაობაზე და ვფიქრობ მნიშვნელოვანია პარტიის ლიდერების იქ მონაწილეობა, მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ რომ მისი სახელწოდებიდან გამომდინარე კავკასიის ხალხების ერთიანი სივრცე, აქ აქცენტია ამაზე გაკეთებული. თქვენ როგორ შეაფასებთ რა მიზნები აქვს ამ კონფერენციას, რა თემები იქნება იქ განხილული და კერძოდ რა გზავნილები იქნება ქართული დელეგაციის მხრიდან იქ გაჟღერებული. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს პატივცემულ მაყურებელს. ბატონი მიხეილ ჟღენტი, ჩვენი პარტიის თავმჯდომარე და ასევე ბატონი თემურ ფიფია, გენერალური მდივანი ჩვენი პარტიისა, იმყოფებიან, როგორც თქვენ აღნიშნეთ, სტავროპოლში. ეს კონფერენცია მიძღვნილი არის კავკასიის ხალხების ერთიანი სივრცე, ასე თქვა თემატიკა და ნაციზმზე გამარჯვების ისტორიული მეხსიერება, სახელწოდებიდან გამომდინარე უკვე გასაგები არის თემატიკაც, ესე იგი კავკასიელი ხალხთა ერთობას ეს შეგვიძლია ისტორიულ კონტექსტში გავიხსენოთ და გავავლოთ პარალელები დღევანდელ დღესთან და კავკასიელ ხალხთა მეგობრობასთან დაკავშირებით, როდესაც კავკასიელი ხალხები ერთობლივი ძალებით ებრძოდნენ მომხდურ მტერს, იქნებოდა ეს სპარსეთიდან, იქნებოდა ოსმალეთის იმპერია და ასე შემდეგ. ძალიან ხშირად კავკასიის ხალხები ერთობლივი ძალებით იცავდნენ საკუთარ მიწას და ერთიანდებოდნენ ხოლმე გარკვეული ისტორიული მონაკვეთის ფარგლებში. მათ შორის, რა თქმა უნდა, რუსეთის იმპერიის დროს, როდესაც საქართველოს შევიდა 1801 წელს რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში სხვა კავკასიელ ხალხებთან ერთად. და შემდეგ უკვე საბჭოთა კავშირი, როდესაც ასევე საქართველო იყო წარმოდგენილი როგორც საქართველოს სოციალისტური რესპუბლიკა და სხვა კავკასიელი ხალხები და რესპუბლიკები, მათ შორის აზერბაიჯანიც, სომხეთი და ასე შემდეგ. და მით უმეტეს რუსეთის ფედერაციაში შემავალი კავკასიელი ხალხი, რომლებიც რუსეთის ასე თქვა ტერიტორიაზე ცხოვრები ყველა კავკასიელი ხალხები, იქნება ეს ჩეჩნები, დაღესტნელები, ჩვენი მოძმე ხალხი, კავკასიელები და დღეს იმართება კონფერენცია, სადაც კავკასიელი ხალხის წარმომადგენლები ღებულობენ მონაწილეობას კონფერენციაში, იქ იქნება რა თქმა უნდა გაჟღერებული ზუსტად აი ამ კონტექსტში, ისტორიულ კონტექსტში, მეგობრული და ერთობლივი კულტურას ძალიან, ასე ვთქვათ, თანხვედრი არის, გენეტიკურადაც კი ახლა კეთდება გენეტიკური კვლევები და რა თქმა უნდა ეს იყო ყველაზე მთავარი გამაერთიანებელი იყო საბჭოთა კავშირის დროს და დიდი სამამულო ომის დროს და ეს არის ერთ-ერთი თემა ამ კონფერენციისა ნაციზმზე გამარჯვების ისტორიულ მეხსიერებაში. ანუ ჩვენ აუცილებელია რომ გვახსოვდეს ჩვენი წინაპრები, ის მათ შორის კავკასიელი ხალხი, ვინც იბრძოდა მათ შორის კავკასიის ფრონტზე, ხო? და ნაცისტური გერმანია აი ამ მე-20 საუკუნის ყავისფერი ჭირის, რომელიც მსოფლიოს ემუქრებოდა განადგურებით, საკონცენტრაციო ბანაკები იქნებოდა ეს თუ სხვა მასობრივი განადგურების მეთოდები და იარაღს იყენებდნენ ისინი. ეს იყო ნაციზმი, ეს იყო ფაშიზმი, რომელიც დასავლეთში წარმოიშვა და ემუქრებოდა მათ შორის კავკასიას გასანადგურებლად და
დღევანდელი კონფერენციის თემა არის ეს და ჩვენ კარგად უნდა გვახსოვდეს და პარალელიც უნდა გავავლოთ და მათ შორის ამ საკითხზეც ეს საკითხიც იყო განხილული, რომ პარალელი უნდა გავავლოთ მაშინდელ ფაშიზმსა და დღევანდელ ლიბერალურ ფაშიზმს შორის რა ასე ვთქვათ კავშირი არის, რა შეიძლება რომ და შეიძლება იყოს მცდელობა და არის კიდევაც ამის მცდელობა, რომ მათ გაიმეორონ ის მე-20 საუკუნის ფაშიზმის რაღაცა ელემენტები, ხო? Ну, მე ვგულისხმობ იგივე დღეს როგორც არის პოპულარული სიტყვა არის deep state-ი, რომელსაც ფართო გაგება აქვს, მაგრამ ძალიან კარგად გადმოსცემს იმას, რაც დღეს ხდება, ხო? და დღეს ეს ლიბერალური ფაშიზმი წარმოდგენილი არის მათ შორის, ესე იგი, გენმოდიფიცირებული პროდუქტი. ეს იქნება ლიბერალური დაპყრობის მეთოდები, მულტიკულტურალიზმი, მათ შორის LGBT პროპაგანდა, რომელიც წაქეზებული არის მსოფლიოს საბანკო კორპორაციებისგან, რომელიც ასე ვთქვათ, ცდილობენ რომ ადგილობრივი მოსახლეობის დეგრადაციის ხარჯზე, იგივე LGBT პროპაგანდით მოახდინონ მათი უფრო მეტი კონტროლი და შესაბამისად, როდესაც ქვეყანას აქვს კოლონიალური სტატუსი, როდესაც ხალხი არის დამონებული, მათ ფაქტიურად მომავალი არც აქვს და საერთაშორისო ასე ვთქვათ, კვლევების და მონაცემების მიხედვით ქართველი ერი, ესე იგი, მათი გაგებით და მათი გეგმა არის, ეს უბრალოდ სტატისტიკა არ არის და ასე ვთქვათ, მონაცემები არ არის. ისინი პირდაპირ გეგმავენ, რომ 2050 წლისთვის ეს ქართველი ერი იყოს უმცირესობაში საქართველოში. ეს არის ზუსტად ლიბერალური ფაშიზმი, მათ შორის იგივე ფარმაცევტული მაფია, ეს რაც საქართველოში ხდება ამ ხელმომატებული ფასები წამლებზე და ის რაც სიტყვაზე ფარმაცევტული მაფიის ფარგლებში ხდება, ის იგივე კოვიდის და ის რაც დღეს იგივე ჯანმოსთან დაკავშირებით მიდის საუბარი. ასევე ლიბერალური ფაშიზმი არის ის, რომ დღეს კონფლიქტები არის მთელს რეგიონში და ასე შემდეგ. და ეს არის ყველაფერი საერთო ჯამში ეს ნაციზმის გამოვლინება, რომელიც თემაზეც დღევანდელი კონფერენცია იყო სტავროპოლში და წარმატებას უსურვებ ჩვენი პარტიის ლიდერებს და შემდეგ ისინი უკვე როდესაც დაბრუნდებიან დეტალურად გააკეთებენ ამასთან დაკავშირებით კომენტარს. კი ბატონო, და ამასობაში პარალელურად მიმდინარეობს რუსეთთან ურთიერთობის დაალაგების შესახებ და ამ ურთიერთობის გააქტიურების თაობაზე ხელმოწერების შეგროვება, ანუ საზოგადოების აზრის დაფიქსირება, რომ რაც შეიძლება მალე უნდა დაიწყოს რუსეთთან ურთიერთობის დაალაგება, გამოსწორება. პრინციპში ამ წლების განმავლობაში ჩიხურია ეს მდგომარეობა, მიუხედავად იმისა, რომ სახალხო დიპლომატიის დონეზე ბევრი ნაბიჯი გადაიდგა, აღდგა ავიაფრენები, უფრო გააქტიურებულია ვაჭრობა ორ ქვეყანას შორის, მაგრამ ეს პრობლემა დგას დღემდე არ არის პირდაპირი კომუნიკაცია ორი ქვეყნის ხელისუფლებებს შორის, დიპლომატიური ურთიერთობები არ არის და აქვე ბარემ ვიტყვი, რომ რუსეთის მხრიდან სენატორმა გრიგორი კარასინმა გააკეთა განცხადება იმის შესახებ, ერთი შეხედვით ეს კარასინი როგორც ამბობს, დღეისათვის თბილისსა და მოსკოვს შორის, ანუ ერთმანეთის კარგად ესმითო, კარასინის ნათქვამია ეს და პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ გრიგორი კარასინი კმაყოფილია საქართველოს ხელისუფლების რუსეთთან დაჭერილი პრაგმატული ურთიერთობით. აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ მიმდინარეობს რაღაც დისპუტები, დიალოგი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის თადარიგი, რაც საქართველოს ხელისუფლებას უჭირავს იმ გამოწვევების ფონზე, რაც აქვს ქვეყანას მანამდე რაც იყო გასული წინა ხელისუფლების პირობებში 2008 წლის ომს გულისხმობ. ამის გათვალისწინებით საქართველოს რაიმე მკვეთრ ნაბიჯებს არ დგამს. აი თქვენ როგორ შეაფასებთ მიუხედავად იმ ხელმოწერებისა,
როგორც ვიცით, უკვე 20,000 გაცდა ეს ხელმოწერები და შესაძლოებელია 100,000 ხელმოწერა. რა ქმედითი შედეგი იქნება ამითი მიღწეული, თუ კი აგროვდა ეს ხელმოწერები და ამჟამად რა ვითარება არის. მე ასევე როგორც მაქვს ინფორმაცია, ხალხი სოციალურ ქსელშიც აქტიურობს, ამბობს, რომ სად დააფიქსირონ ეს ხელმოწერები, არის იქ ასევე კომუნიკაციის პრობლემა იმ თვალსაზრისით, რომ ვერ ტოვებენ ამ ხელმოწერებს ელექტრონულად. ითხოვენ თუ სად შეიძლება მოსვლა ან ოფისი იქნება ეს თუ სხვა სადმე რომელიმე ადგილმდებარეობა, სადაც შეძლებენ ამ თავიანთი პოზიციის გამოხატვას. თუ შეგიძლიათ რომ უფრო მეტი დეტალი მიაწოდოთ ჩვენს მაყურებელს. დიდი მადლობა ამ კითხვისთვის, ბატონო დავით, ეს არის დღეისათვის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი და ჩვენი პარტია ამ მიმართულებით ძალიან აქტიურად მუშაობს. ნუ, რა თქმა უნდა, ეს არის ზეპარტიული საკითხი და ჩვენი პარტიის წარმომადგენლები, რა თქმა უნდა, ძალიან აქტიურად მუშაობთ ამ მიმართულებით. ეს იყო შეკრება, ეს ყველაფერი დაიწყო შეკრებიდან 7 მაისს, რომლის ინიციატორიც ჩვენი პარტიის საერთაშორისო მდივანი მამუკა ფიფია იყო ამ შეკრების ინიციატორი და ამ ასე ვთქვათ, ესე იგი თავისუფალი ტრიბუნა დაარსდა და ამ საკითხის განხილვა დაიწყო, ასე ვთქვათ, ძალიან ფართო საზოგადოების ფართო ნაწილი, ის ადამიანები, რომლებიც ათეულობით წელია მონაწილეობდნენ ამ პროცესში, ქართულ-რუსული დიალოგის და მეგობრული ურთიერთობების აღდგენის მიმართულებით. ეს არის უმნიშვნელოვანესი საკითხი ჩვენთვის ისტორიულად. რუსეთი იყო მოკავშირე, ერთადერთი მოკავშირე, მე ვიტყოდი, ჩვენთვის ერთადერთი, მახსენდება ბიზანტია, რომელიც დღეს აღარც არსებობს, ხო? და სხვა მოკავშირე საქართველოს არ ყოლია, გარდა რუსეთისა, მით უმეტეს ეს მე-17 საუკუნეში, როდესაც გაფორმდა გეორგიევსკის ტრაქტატი, ჩვენი დიდი მეფის ერეკლე მეორის ინიციატივით, მისი თხოვნით, შემდეგ უკვე საქართველო თავისი ნებით შეუერთდა რუსეთის იმპერიას, შემდეგ უკვე მოხდა გაერთიანება საბჭოთა კავშირის ფარგლებში და ჩვენ აი ამ დროის განმავლობაში თითქმის 200 წელი 1991 წლამდე ჩვენ ვიყავით რუს ხალხთან ერთად, სხვა საბჭოთა ხალხებთან ერთად ერთ სახელმწიფოში ვითარდებოდით, ხო? და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ დაგვენახა და ეს ამით ჩვენ დავინახეთ, რომ ქართველი ხალხი ვითარდებოდა, ჩვენი მოსახლეობის რაოდენობა 10-ჯერ გაიზარდა ამ 200 წლის განმავლობაში და როგორც კი დაიწყო, ესე ვთქვათ, 90-იანი წლებიდან, როგორც კი დაშლის შემდეგ საბჭოთა კავშირისა დაიწყო პრობლემები, ხო? და იმის ფონზე, რომ ესე იგი ის გარე გამოწვევები, რაც ჩვენ დაგვხვდა უკვე დამოუკიდებლობის მიღების შემდეგ, ჩვენ დაგვეწყო სერიოზული პრობლემებთან, ასე ვთქვათ, პირისპირ აღმოჩნდით, ხო? ეს ყველაფერი უნდა გავითვალისწინოთ ის, რაც გველოდება სამომავლოდაც და ძალიან სერიოზული პრობლემები შეიძლება შეიქმნას იმასთან დაკავშირებით, რომ სოფლიოში მიდის ძალიან სერიოზული პროცესები, ეკონომიკური კრიზისი ახლოვდება და ასე შემდეგ, ამაზე აღარ დავკონკრეტები და აქედან გამომდინარე ჩვენთვის დღეისათვის არის ეგზისტენციალური საკითხი, რომ რუსეთთან დავიწყოთ დიალოგი, შემდეგ აღვადგინოთ დიპლომატიური ურთიერთობები და სამოკავშირე ურთიერთობები, ხო, რაზეც მე ხშირად მისაუბრია და ეს არის საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ერთადერთი გზა, რომ გამოვიდეთ აი ამ სამომავლოდ მოსალოდნელი კრიზისიდან. კონკრეტულად რაც უკავშირდება თავისუფალ ტრიბუნას, რომელიც მოგეხსენებათ 7 მაისს კიდევ განმეორდები, ჩვენ შევიკრიბეთ და განვაცხადეთ, რომ უნდა დავიწყოთ ხელმოწერები იმისათვის, რომ საქართველოს მთავრობას ჰქონდეს ხალხის მხრიდან მხარდაჭერა, ლეგიტიმაცია, ლეგიტიმაცია უბრალოდ ბოდის ვიხდი, მანდატი, რომ ხელისუფლებას ჰქონდეს საშუალება, უფრო მეტი საშუალება, რომ დაიწყოს დიალოგი, ხო? ჩვენ მოგეხსენებათ, ესე იგი, დასავლეთიდან
ძალიან ბევრი შიდა, ასე ვთქვათ, ძალები არის, ის ორგანიზაციები იქნება, პარტიები თუ ასე შემდეგ, ვინც უშლის ხელს აი ამ პროცესს, ხო, რუსეთთან დიალოგის დაწყების პროცესს და ჩვენ გვინდა რომ ხელისუფლებას კონდეს საშუალება და აი ამ ხელმოწერებით, ესე იგი ჩვენ დავგეგმეთ 100,000 ხელმოწერა მხოლოდ ელექტრონული სახით. ნუ ასეთი საიტი არის manifest.g, სადაც მსგავსი პრეცედენტი არ ყოფილა. ნუ მაქსიმუმ როგორც ვიცი 50,000-მდე ცხადდებოდა ხოლმე ხელმოწერებთან დაკავშირებით, მაგრამ ჩვენ ეს ზღვარი გავზარდეთ და 100,000-მდე გავზარდეთ დღეისათვის უკვე დღეს უკვე გასული არის 2 კვირა დაახლოებით და უკვე 27,000 ხელმოწერა არის დღეში საშუალოდ არის 1500-დან 2000-მდე ხელმოწერა გროვდება ყოველდღიურად ეს ძალიან კარგი ტენდენციაა და ჩვენ დარწმუნებული ვართ რომ რამდენიმე თვის განმავლობაში 100,000 ხელმოწერა და ამის პარალელურად შეგროვდება, რა თქმა უნდა, ჩვენ უფრო მეცაც ველოდებით, რა თქმა უნდა, ამის პარალელურად გროვდება მათ შორის რეგიონებში ასე ვთქვათ, ანკეტების სახით ჩვენ დავარიგეთ უკვე ანკეტები რეგიონებში და გროვდება ასევე ხელმოწერები და ჩვენი ინფორმაციით დაახლოებით იგივე რაოდენობის არის შეგროვებული უკვე დღეისათვის ანუ 27,000 პლუს 27,000 ნუ დაახლოებით არის უკვე შეგროვებული და ეს პროცესი გრძელდება ჩვენ ძალიან ბევრი გვირეკავს მათ შორის თბილისიდან, რეგიონებიდან, რომ ასე ვთქვათ, მოხერხდეს ამ ხელმოწერებში ჩართვის მსურველთა ისინი აქტიურობენ, თავად აგროვებენ ხელმოწერებს და ნუ იქნება გარკვეული პრობლემები იმასთან დაკავშირებით, რომ ზოგი ვერ ფლობს ინტერნეტთან ასე ვთქვათ, წვდომა არ აქვს ზოგს ელფოსტის საშუალება არ აქვს რომ შეავსოს ის ერთ-ერთი ველი რომელიც მოითხოვება ამ საიტიდან და ნუ აქედან მინდა განვაცხადო რომ ესე იგი ძალიან მარტივია ჩვენს სოციალურ ქსელებში Facebook-ზე, აი დღესაც შეგიძლიათ შეხვიდეთ და პირველივე პოსტი შეგხვდებათ, იქ არის ეს საიტი manifest.g, იქ შეავსებთ გვარი, სახელი და ელფოსტა. თუ ელფოსტა არ გაქვთ, ძალიან მარტივი არის ელფოსტის შექმნა, ეს არაფერი სიზნელი არ არის. რამდენიმე წუთში შეგიძლიათ იგივე მაილურზე ან სხვა ნებისმიერ საიტზე შეგიძლიათ შექმნათ პოსტა და ის პოსტა დააკოპიროთ, ჩასვათ და ხელმოწერა გააკეთოთ ელექტრონულ ასე ვთქვათ manifest.g-ზე ელექტრონული სახით და რაც შეეხება ბიულეტინებს, რომელიც ჩვენ დავარიგეთ რეგიონებში, ასევე შეგიძლიათ თუ თქვენ ვერ მიიღეთ ეს ბიულეტინი, შეგიძლიათ ასევე ჩვენი თავისუფალი ტრიბუნის წევრების Facebook გვერდზე შეხვიდეთ, მათ შორის ჩემს Facebook გვერდზე, გიორგი რემაძე აკრიფოთ და იქ არის გამოქვეყნებული ესე იგი PDF ფაილი იქ არის აბსოლუტური ინსტრუქცია თუ როგორ უნდა შეავსოთ, გადმოტვირთოთ ეს PDF ფაილი, შეავსოთ და შემდეგ უკვე გადმოგვიგზავნოთ ელექტრონულ პოსტაზე ან სხვა ელექტრონული საშუალებით და ან კიდევ პირადად მოგვაწოდოთ ჩვენ, ნუ თბილისში ან ჩვენს წარმომადგენელს გადასცეთ რეგიონში. ძალიან მარტივი არის შევსება, ნუ 10 თითო ბიულეტინზე არის 10 გრაფა არის, ანუ 10 ადამიანს შეუძლიათ შეავსონ, ესე იგი სახელი, გვარი, ელფოსტა ან პირადი ნომერი ან ტელეფონის ნომერი და ხელმოწერა. და გადმოგვიგზავნოთ ეს ბიულეტინი თბილისის ჩვენს ოფისში, ან დაგვირეკოთ ნომერზე 59924-25-24-ზე დაგვირეკოთ და დეტალურად დაგვაკვალიანებთ, მოგაწვეთ ინფორმაციათ ამ ესე იგი ბიულეტინებთან და ხელმოწერებთან დაკავშირებით. ეს არის ძალიან მარტივი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ესე იგი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ ერთობლივი ძალებით მოვახერხოთ ის, რომ შეგროვდეს ხელმოწერები. მე ყველა თავისუფალი ტრიბუნის ყველა წევრს მინდა მადლობა გადაუხადო, ყველა იმ ადამიანს, ვინც დღეს აქტიურობს ამ ხელმოწერებთან დაკავშირებით, მათ შორის რეგიონებში. ჩვენ ვიცით, რომ ასევე მსოფლიოს თითქმის
ისმის იმ ქვეყნებში, სადაც მით უმეტეს მრავლად არიან საქართველოს მოქალაქეები, იქაც მიდის ეს პროცესი, ავსებენ ელექტრონული სახით, აგზავნიან ბიულეტინებს ასევე. მათ შორის ჩვენი პარტიის საერთაშორისო მდივანი მამუკა ფიფია რამდენიმე დღის წინ შეხვდა მოსკოვში იქ ცხოვრებ საქართველოს მოქალაქეებს, ქართველებს, მათ შორის სტუდენტებს და ძალიან დიდი მხარდაჭერა არის ამ პროცესის მიმართ. ყველას დიდი სურვილი აქვს, რომ ჩვენს ორ ქვეყანას შორის დაალაგდეს ურთიერთობები და მოხდეს ასევე აი ამ პროცესის დაწყება, რასაც ქვია პირდაპირ დიალოგი და მოხდეს ის სასტარტო, ასე ვთქვათ, პროცესი დაიწყოს, რასაც ქვია საქართველოსა და რუსეთს შორის კეთილმეზობრული მეგობრული ურთიერთობების აღდგენა, დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენა, იმედია ეს ჩვენ ამის დიდი იმედი გვაქვს და რა თქმა უნდა თუ საქართველოს ჩაერთვება 3+3 ფორმატში მინდა ვთქვა, რომ ესე იგი, როდესაც როგორც კი შეგროვდება 50,000 ხელმოწერა ელექტრონული სახით, ეს იქნება ჩვენთვის ასე ვთქვათ, ამის შემდეგ ჩვენ დავგეგმავთ კიდევ ერთ კონფერენციას, ასე ვთქვათ, შუალედურ კონფერენციას, ამის შემდეგ მის შემდეგ კიდევ იქნება, მაგრამ 50,000 ხელმოწერის შემდეგ, როდესაც ჩვენ დავგეგმავთ ამ კონფერენციას, გვინდა დავპატიჟოთ ყველა, აი წინასწარ ვიძახით, რომ ვეპატიჟებით ყველას, ვინც ჩართული არის ამ პროცესში, ქართულ-რუსული დიალოგის მომხრე არის და წლების განმავლობაში ჩართული იყო, დღესაც ამის მომხრე არის და აი ვეუბნებით, რომ ისინი ჩაერთონ ამ პროცესში, მიიღონ მონაწილეობა ხელმოწერების შეგროვებაში, ეს არ არის პარტიული, ხო ეს არის ზეპარტიული, კიდევ ვიმეორებ, რომ ეს არის თავისუფალ ტრიბუნაში გაწევრიანებული ყველა იმ ადამიანის, ვინც და ასევე ორგანიზაციების, პარტიების მათი ჩვენი ერთი მიზანი არის და მოგეხსენებათ, ესე იგი 35 წლის განმავლობაში ჩვენ ვერ მოახერხეთ აი ამ ფლანგზე ვინც არის ვერ მოახერხეთ ნუ რატომღაც ვერ ხერხდებოდა გაერთიანება ხო ერთი იდეა არის და უნდა მოხერხდეს ხომ ერთიანი ძალებით კონკრეტული საქმის კეთება და ზუსტად აი ამ ესე იგი 7 მაისს აი ამ საკითხის ხელმოწერების შეგროვების საკითხზე რუსეთთან დიალოგის მოწოდების მოთხოვნით მოწოდებით უბრალოდ ძალიან ისეთი ფრთხილი ვართ განცხადებებში არა მოთხოვნით არამედ მოწოდებით რომ დაიწყოს ქართულ-რუსული დიალოგი და ჩვენ ვეუბნებით ყველას და ვეპატიჟებით რომ გაერთიანდეს თავისუფალ ტრიბუნაში და ერთიანი ძალებით მოვახერხოთ ის რაც ვერ მოხერხდა 35 წლის განმავლობაში და დღეს ეს ნაბიჯი გადაიდგა, ხო? ეს იქნება ლოკომოტივი, რომელიც მოსკოვამდე მიგვიყვანს და ამას ხედავს და აფასებს ძალიან პოზიტიურად, როგორც თბილისში, ასევე მოსკოვში და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ჩვენ ყოველდღიურად და ეს ჩვენ ამ პროცესს ხედავთ, რომ შემოგვიერთდებიან სხვადასხვა კონკრეტული ადამიანები, ვინც ჩართული იყო ამ პროცესში, ორგანიზაციები, პარტიები იქნებიან თუ კონკრეტული ადამიანები, ვინც მხარს დაგვიჭერს და ჩვენთან ერთად გააკეთებს ამ საქმეს, ხო? ეს არის ქვეყნისთვის სასიკეთო საქმე და აუცილებელი ეგზისტენციალური მნიშვნელობის საკითხი. კარგით, აგროვდა 100,000 ხელმოწერა, თქვათ, გარკვეული პერიოდის განმავლობაში, აგროვდა ეს 100,000 ხელმოწერა. თქვენ როგორც ძანეთ, იქ შეიძლება შუალედური კონფერენციაც მოიწვიოთ, გამოჩნდნენ სურვილები, რომ მონაწილეობა მიიღონ არასამთავრობო ორგანიზაციები იქნება თუ რა ვიცი რადგან ზეპარტიული ინიციატივაა შესაძლოა ძალიან ბევრს გაუჩნდეს მართლაც სურვილი რომ მიიღოს აქ მონაწილეობა. შემდეგი ნაბიჯი რა იქნება? გაიგო ეს ხელისუფლებამაც თქვათ. დააკვირდა ამ პროცესს, გაშუქდა მედიით და ხელისუფლებას ექნება ინფორმაცია რომ საზოგადოების დიდი ნაწილი პოლიტიკურად გათვითცნობიერებული მიიჩნევს რომ რუსეთთან აუცილებელია დიალოგის დაწყება. რაიმე თქვა წინაპირობების გარეშე. ეს ხელმოწერები არის, გამყარებული არის და ეს პოზიცია, მაგრამ რას მოველით ჩვენ, ანუ ხელისუფლება რას აკეთებს? გადადგამს ნაბიჯს და იხელმძღვანელებს ამით და დაუკავშირდება თუნდაც საპარლამენტო
დონეზე თავიანთ კოლეგებს მე არ მაქვს ლაპარაკი აქ უმაღლეს სახელმწიფო პირებზე. პრემიერ-მინისტრი იქნება თუ საგარეო საქმეთა უწყება ამაზე არ მაქვს საუბარი. ანუ საპარლამენტო დელეგაციების დონეზე, თუნდაც რომ მოხდეს აი ამ პროცესის დაწყება. თქვენ როგორ ფიქრობთ, ანუ ხელისუფლება წავა ამაზე გადადგამს ამ ნაბიჯს, გაითვალისწინებს საზოგადოების მოთხოვნას, ამ ხელა ნაწილის 100,000 ადამიანი არ არის ცოტა და დამატებით ამ კონფერენციაზეც იქნება ალბათ რაღაც განცხადებები გაკეთებული. თქვენ როგორ მიგაჩნიათ, წავა ხელისუფლება ამაზე, გაითვალისწინებს ამ მოთხოვნებს? ეს 100,000-ზე მეტი იქნება, ეს მხოლოდ 100,000 მხოლოდ ელექტრონული სახით შეგროვდება ხელმოწერა და ასევე როგორც თქვი წეღან დამატებით ბიულეტინები, რომელიც ბიულეტინები შეივსება, რომელიც მათ შორის რეგიონებში იქნება შევსებული და მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში, სადაც საქართველოს მოქალაქეები იმყოფებიან და იქიდანაც გვიგზავნიან ამ ხელმოწერებს. რამდენიმე ასეული 1000 ხელმოწერა შეგროვდება საერთო ჯამში. ეს რა თქმა უნდა იქნება იმის მანიშნებელი, რომ ქართველი ხალხის ნება არის, რომ საქართველოს მთავრობამ დაიწყოს პირდაპირ დიალოგი რუსეთთან, სადაც იქნება განხილული ის საკითხები, რომელიც, მათ შორის ის პრობლემები, რომლებიც არსებობს და ხელს უშლის ორი ქვეყნის ურთიერთობას და მეგობრული ურთიერთობების აღდგენას, ხო და მიზანი უნდა იყოს მიღწეული და აღდგეს კეთილმეზობლური ურთიერთობები. ეს დასაწყისისთვის და შემდეგ უკვე რაც თქვი, დიპლომატიური ურთიერთობები და სამოკავშირეო ურთიერთობები, ეს ამას მე ხშირად ვიძახი და იმედია, რომ იმედს გამოვთქვა, რომ ასეც იქნება და იმედს გამოვთქვა ასევე, რომ იქნება ისე, რომ საქართველოს ხელისუფლებისთვის იქნება ეს ასე ვთქვათ ძალიან სერიოზული მხარდაჭერა, რომ მათ დაიწყონ ეს პროცესი. მოხდება ეს საპარლამენტო დონეზე, მოხდება ეს საგარეო საქმეთა სამინისტროს დონეზე. ეს უკვე ხელისუფლების გადასაწყვეტი არის, ხო, კონკრეტულად რა ნაბიჯებს გადადგავს, რა ტექნიკურად რა მექანიზმებს აამუშავებს, რომ დაიწყოს ეს დიპლომატიური ნაბიჯების გადადგმა და პირდაპირ დიალოგი სხვა მესამე ქვეყნის ჩარევის გარეშე. ეს არის ალბათ აუცილებელი იმისათვის, რომ ორ ქვეყანამ გადაწყვიტოს ის საკითხები, რომელიც არის დღის წესრიგში დაყენებული და ჩვენ ვიცით რა საკითხები არის. ამაზე ხშირად საუბრობენ ხოლმე ჩვენი პარტიის ლიდერები, ხო? ამას აღარ განმეორდები და ესე იგი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ვინც აი ბოლო 35 წლის განმავლობაში და წეღანს თქვი, რომ ეხლა მოხდა გაერთიანება, უპრეცედენტო გაერთიანება აქამდე არ ყოფილა თავისუფალი ტრიბუნის სახით. ეს არის ზეპარტიული, ეს არ არის ჩვენი პარტიის ასე ვთქვათ გაერთიანება და პარტიული საქმიანობა, ეს არის ზეპარტიული ჩვენი ქვეყნისთვის პირველ რიგში ჩვენი ქვეყნისა და ერის ინტერესების გათვალისწინებით შექმნილი ერთობა, თავისუფალი ტრიბუნა, რომელშიც ვეპატიჟებით დიდი პატივით ყველას, კონკრეტულ ადამიანებს, ორგანიზაციის წარმომადგენლებს, ვინც აცხადებდნენ იმასთან დაკავშირებით, რომ ორ ქვეყანას შორის დაიწყოს დიალოგი და მომხრეები იყვნენ რუსეთისა და საქართველოს მეგობრობის, ხო? აი ისინი მათ შეუძლიათ შემოგვიერთდნენ, იაქტიურონ ამ მიმართულებით და აი გამოჩნდება ეხლა ვინ არის ნამდვილად გულწრფელად მომხრე იმისა, რომ რუსეთთან კონდეს ნორმალური ურთიერთობები და ვინ კიდევ ისე, ასე ვთქვათ, მხოლოდ შირმად იყენებდა აი ამ საკითხს, ხო? ეს გამოჩნდება ყველაფერი, ამას ჩვენ ვიძახით იმისათვის, რომ იყოს ეს იქნება ინდიკატორი, ხო? მათ შორის ვინ არის რეალურად მომხრე ამ პროცესისა და ვინ კიდევ გვერდზე მდგომია და უბრალოდ ლაპარაკობს საქმის გარეშე. მაგრამ არის კიდევ ერთი მომენტი, იგივე კარასინს რომ დავესესხოთ მის განცხადებაში საქართველოსთან კონტექსტში, როდესაც გააკეთა განცხადება, ის ამბობს ასეთ რამეს, რომ ამ ურთიერთობებს ევროპელებმა ხელი არ შეუშალონ მთავარიაო. როგორც მოგეხსენებათ, ახლა ის მაღალი რანგის დიპლომატია, პირველ წყაროებით საკმარისზე მეტი აქვს რუსეთს, ავიღოთ ეს სადაზვერვო სამსახურები. როგორც ჩანს, მათ ახლა ამამწურავად აქვთ ინფორმაცია, რადგან გულისხმობს, რომ
თავარი ევროკავშირმა ხელი არ შეუშალოსო საქართველოსო და კიდე ასეთ რამეს იძახის რომ ისინი საქართველოს ხელში ჩაგდებას ცდილობენ. ეს ხომ არ არის უბრალოდ ჰაერში გასტყორცნილი სიტყვები. აქვს მას ინფორმაცია და ჩვენ ხედავთ რა იმ განცხადებებს რომლებიც კეთდება ბრიუსელიდან ევროკავშირის მაღალჩინოსნები, ევროკომისიის წარმომადგენლები მანამდეც გვახსოვს ნახევარი წლის წინ როგორი პირდაპირ სატელეფონო მუხარები იყო, იქ პრემიერ-მინისტრს პირდაპირ ურეკავდნენ ერთ-ერთი ევროკომისარი ისიც ვარჰეი გვახსოვს პირდაპირ ემუქრებოდა ხო ნახეთ ფიცოს რა დაემართაო იგივე და გაემართება თქვენო ანუ მთელი ეს ერთობლიობა და ტენდენცია რაც ახლა ჩანს ევროკავშირის მხრიდან კიდევ სულ ახალი ამბავია რომ ახლა ევროკავშირი იწყებს ზრუნვას და იქ ურსულა ფონ დერ ლაიენმაც გააკეთა განცხადება რომ უნდა შეიქმნას შავ ზღვაზე ცენტრი სად ევროკავშირი და სად შავი ზღვა კი არის იქ ორი ქვეყანა რუმინეთი და ბულგარეთი რომელიც ევროკავშირის წევრი ქვეყნები არიან თუმცა ყველაფერში არ არიან მიერთებული ახლა ვალუტის თვალსაზრისითაც ახლა ბულგარეთი ახლა შედის მხოლოდ ევროს მანამდე საკუთარი ვალუტა ქონდა ნუ ნატოს წევრები კი ბატონო არიან ნატოზეც ჩვენ გავამახვილებთ ყურადღებას კი კელოგმა გააკეთა უახლესი განცხადება ამასთან დაკავშირებით მაგრამ აი ეს ხელი შემშლელი გარემოებები არსებობს ფაქტია რომ ევროკავშირი ცდილობს გაიზარდოს თავისი გავლენის არეალი თუნდაც პოსტსაბჭოთა ქვეყნების ხარჯზე და არ ტოვებს შესაძლებლობას რომ ჩაერიოს ქირურგიულად თუ არაქირურგიულად ფაქტია რომ ყველაფერს აკეთებს აიმისოთ ან ბოლო პერიოდის მუხარებიც გავიგეთ ჩვენ იქ ევროკავშირის წევრი ბალტიის ქვეყნები როგორ იქცევიან ჩვენი მისამართით თქვენ როგორ ფიქრობთ ეს არის ერთ-ერთი ფაქტორი ევროკავშირთან ურთიერთობაც ასევე გაუძლებს საქართველოს ხელისუფლება ამ წნეხს იცით რა არის ჩვენ სხვა გზა არ გვაქვს რომ ასე ვთქვათ მოვიგერიოთ აი იგივე deep state-ის მხრიდან აი ეს თავდასხმები აი ის პროცესი რაცაც ქვია ბოლო წლების განმავლობაში 2019-დან მე კარგად მახსოვს როდესაც დასავლეთს ჰქონდა მცდელობა საქართველოში სახელმწიფო გადატრიალების მოწყობისა ხო და ეს პროცესი დღესაც გრძელდება მით უმეტეს შარშან ასევე 2023 წელს, როდესაც პირველად ისროლეს პარლამენტის შენობაზე კოქტეილის მოლოტოვის ასე ვთქვათ ის სროლები ასევე შარშან ჩვენ ვიხილეთ ის მცდელობა სახელმწიფო გადატრიალებისა და ასევე დღესაც იგივე პროცესი გრძელდება, ხო? და აი ეს განცხადებები და ეს სანქციები და ასე შემდეგ ზუსტად ის ევროპარლამენტარების თუ ევროკომისიის კონკრეტული მოწოდება იმასთან დაკავშირებით რომ ჩვენ ასე გვაშანტაჟებენ და ასე შემდეგ ზუსტად ეს პროცესი არის რომელიც მიგვანიშნებს რომ დასწავლეს ჩვენთან მიმართებაში საქართველოსთან მიმართებაში აქვს ერთადერთი გეგმა ეს არის კოლონიალური რეჟიმი კოლონია თუნდაც გადააქციონ საქართველოს ამაზე ჩვენი პასუხი უნდა იყოს ერთი რომ ეს არის ჩვენთვის მიუღებელი საქართველოს არის თავისუფალი სახელმწიფო და ჩვენთვის უნდა იყოს ასე ვთქვათ ასარჩევი კი არა ანუ ჩვენ უნდა ვირჩევდეთ იმ სტრატეგიულ მოკავშირეს რომელიც ქართველი ხარჯისთვის არის საქართველოს მოქალაქეებისთვის არის მისაღები, ხო? ეს არის ისტორიული ასე ვთქვათ ბრძოლა, რომელიც დღესაც გრძელდება და დიდი იმედი მაქვს, რომ ამა საქართველოს მოსახლეობა ძალიან კარგად აფასებს, ну ზოგი არის პროდასავლელი და ეს მას ახსნა ჭირდება, რომ რატო და რისთვის უნდა მოიქცეს თქვა სიტყვაზე საქართველოს ხელისუფლება ისე რომ რატომ უნდა უთხრას უარი იმ წინადადებებს და მოწოდებებს, რაც კეთდება ბრიუსელიდან და ვაშინგტონიდან იმასთან დაკავშირებით, რომ არ ჩაერთოს, უпростоროდ იქიდან ხდება მოწოდება, რომ ჩვენ ჩავერთოთ რუსეთის წინააღმდეგ სხვადასხვა პროცესებში, ამას არ აკეთებს, ხო, საქართველოს ხელისუფლება ქართული ინტერესებიდან გამომდინარე და
ეს მით უმეტეს ბოლო დღეებშიც ჩვენ კარგად ვხედავთ როგორი ძალიან მოზომილი განცხადებები კეთდება საქართველოს ხელისუფლების მხრიდან და ზუსტად ამას მოყვა ის განცხადება ბატონი გრიგორი კარასინისა ფედერალური საბჭოს სენატორისა, საგარეო საქმეთა ურთიერთობების კომიტეტის წარმომადგენლისა, რომელმაც განაცხადა, რომ აქტივაცია მიდის ასე ვთქვათ, ქართულ-რუსული ურთიერთობების ტენდენციებისა და მას დიდი იმედი აქვს, რომ დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენა მოხდება. და ეს არის ჩვენი მოსახლეობის ინტერესი. თუ არ აღდგება დიპლომატიური ურთიერთობებიო, საერთოდ დიალოგი რო დაიწყოს, არც ეს არ არის ცუდიო. ასეთი იყო მისი განცხადების შინაარსი. კი ბატონო, ყველაფერს აქვს თავისი ეტაპები და იგივე გრიგორი კარასინმა განაცხადა, რომ და პოზიტიურად შეაფასა ის ტენდენციები, რომ ესე იგი მოსალოდნელი არის პირდაპირი დიალოგის დაწყებაც, ხო? და ჩვენ ასე ვთქვათ, იგივე მინდა გავიმეორო, რომ თავისუფალი ტრიბუნის გარშემო ვინც ამ გაერთიანებაში ვინც ვერთიანდებით, ეს უნდა იყოს ასე ვთქვათ, ძალიან ფართო საზოგადოების ფართო წრეები, იგივე ორგანიზაციები, ასევე ჩვენ როდესაც 50000 ხელმოწერას შევაგროვთ, რაც წეღავს თქვი, იქ იქნებიან პირდაპირ ახლა ჩვენ ასე ვთქვათ, ვეპატიჟებით სხვა ორგანიზაციებსაც, ვინც არ არის ამ თავისუფალი ტრიბუნის გაერთიანების წევრი, ასევე კონფერენციაზე დავპატიჟებთ მართლმადიდებელი ეკლესიის სასულიერო პირებს ძალიან ჩვენთვის ძალიან დიდი პატივი იქნება ისინი თუ იქნებიან ამ კონფერენციაზე. Რა თქმა უნდა, ყველა კონფესიის წარმომადგენელს რომელიც არის საქართველოში ასევე ყველა ჩვენი მოძმეერის წარმომადგენელს რომელიც საქართველოს მოქალაქეებს მათ შორის აზერბაიჯანელს ჩვენ მოძმე აზერბაიჯანელებს სომხებს ებრაელებს და ასე შემდეგ და ყველა უნდა ჩაერთოს ამ პროცესში იმიტომ რომ ჩვენი ქვეყნის ყველა მოქალაქის ინტერესი არის რომ რუსეთთან კონდეს კეთილმეზობლური ურთიერთობები და დაიწყოს პირდაპირი დიალოგი რა და ანუ ეს პროცესი არის ყველასთვის მისაღები, ბუნებრივად არის ასე. მაგრამ ამ პროცესის პარალელურად ასევე მიმდინარეობს აქტიურობა აი ამ მოწინააღმდეგეების თქვენ ახსენეთ პროდასავლელების, მაგრამ ამას აქვს ყოველად მიუღებელი ფორმების, როგორც ვერაგული, პროვოკაციული, ჩვენ ნახეთ იმ გამოსვლისას ესტრადაზე რა მოხდა რუსულ დროშასთან დაკავშირებით ახლა კიდე დაიწყეს დაწვა ამ დროშების ეს პრინციპში არის დანაშაული და შესაბამისმა ორგანოებმა უნდა მოახდინონ ამაზე რეაგირება თქვენ ასევე გახსოვთ ზაფხულში საკრუიზო ლაინერი როდესაც იყო შემოსული ეს შეძახილები ზუსტად იგივე ძალების მხრიდან და როდესაც კი ისახება რუსეთთან ურთიერთობის დაალაგების ესეთი მომენტები, სწორედ მაშინ აქტიურდებიან ეს ძალები. გასაგებია რომ მათ ფინანსურად ეხმარებიან სწორედ ის ორგანიზაციები, რომლებიც ფიქრობენ რომ საქართველოს ყოველთვის უნდა იყოს რუსეთთან დაპირისპირებაში და ყოველთვის უნდა იყოს დაძაბული ურთიერთობა ამ ორ ქვეყანას შორის. აი აქ რას შვებით, როგორ შეიძლება ამის აღკვეთა ამ ყველაფრის? Ну, ის რაც მოხდა გასული კვირის ბოლოს, როდესაც ერთ-ერთმა ეგრეთ წოდებულმა მომღერალმა ეგრეთ წოდებულ ფესტივალზე, რომელსაც ძალიან ბევრი სიბინძურე ხდებოდა, იქ მოხდა რუსეთის დროშის შეურაცხყოფა, რაც რა თქმა უნდა, ყველა ქვეყანაში სხვა ქვეყნის დროშის შეურაცხყოფა არის მიუღებელი, ასევე მით უმეტეს საქართველოში, სადაც მრავალათასწლეულიანი, ასე ვთქვათ, კულტურა არსებობს, სხვა ერის და სხვა ქვეყნების სახელმწიფოების პატივისცემისა. ეს როდესაც ხდება მსგავსი ფაქტი არის დასაგმობი და რა თქმა უნდა როგორც თქვენ აღნიშნეთ ეს არის კანონდარღვევა რომელიც უნდა იყოს აღკვეთილი
და ძალიან ასე ვთქვათ პოზიტიური გამოხმაურება მოყვა იმას, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი კობახიძემ დაგმო ეს ფაქტი და აღნიშნა, რომ ეს ქართული კულტურას არ შეესაბამება, მიუღებელია ქართული კულტურისთვის, ხო? და მათ შორის რუსეთის სახელმწიფო სათათბიროს წარმომადგენელმა სერგეი გავრილოვმა განაცხადა, რომ ეს არის ეს განცხადება ირაკლი კობახიძისა ძალიან პოზიტიურად შეაფასა და შესაბამისად ჩვენ კარგად ვიცით ხომ ვინ და რა მიზნები აქვს, როდესაც ესეთი პროვოკაცია იგეგმება. ეს რა თქმა უნდა დაგეგმილი არის და დაკვეთა არის იმ ძალებისა, იმ ლიბერალური ძალებისა, რაზეც აი ჩვენ დავიწყეთ გადაცემა, ხო, ლიბერალური ფაშიზმი, რომელიც მიზანი არის დაყოსერები და შემდეგ დაიპყროს და ასე შემდეგ. და ზუსტად ის ძალები, იგივე deep state იქნება ეს თუ რასაც გვინდა დავარქმევთ, არის ეს ერთიანი ლიბერალური სისტემა, გლობალისტური ძალები, რომლების მხრიდანაც ყოველთვის იგეგმება ის ასეთი სიბინძურეები, როდესაც ჩვენ ვიწყებთ როდესაც ორი ქვეყანა იწყებს ურთიერთობების დალაგებას, დიალოგზე მიდის აქტიური საუბარი და მათ შორის ეს ხელმოწერების შეგროვება, როდესაც დავიწყეთ, რა თქმა უნდა, მათთვის მიუღებელი იყო ეს, არ გამორჩათ ეს და მათ შორის სხვადასხვა ის პროცესები, რაც მიდის უკვე, ასე ვთქვათ, დათბობისკენ და ზუსტად ამიტომ ალბათ აი ამ დესტრუქციულმა ძალებმა, ლიბერალებმა დაგეგმეს აი ეს ძალიან ბინძური პროვოკაცია, რომელიც საქართველოს მთავრობის მხრიდან იყო დაგმობილი, ხო? და ამას შემდეგ კიდევ მოყვა რაღაც კიდევ ასე ვთქვათ სხვა ქალაქებშიც რაღაც პროვოკაციის მატარებელი მომენტები. ეს არის დაუშვებელი, მე იგივე იმ ლიბერალური წარმომადგენლებს, მით უმეტეს ახალგაზრდებს, რომლებსაც არ ესმით საერთოდ რა პროცესი არის, რა პროცესში ერთვებიან ისინი და რა პროცესში იყენებენ მათ, იგივე რაც ხდებოდა გასულ წელს და დღესაც გრძელდება ის აქციები. ნუ დღეს უკვე 150 კაცი გამოდის მაქსიმუმ და ისინი ჩართულები არიან, ესე იგი სახელმწიფო გადატრიალების სცენარში, ხო? მათ იყენებენ უბრალოდ როგორც ასე ვთქვათ, ერთჯერადი გამოყენების, ნუ საზარბაზნე ხორცს, როგორც ასე ვთქვათ, სამხედროები ამბობენ ხოლმე საზარბაზნე ხორცად იყენებენ და იგივე ის გედი ფოფხაძე რო გამოვიდა და რაღაც მსხვერპლზე რო საუბრობდა და ეს სისულელეები, ხო? აი ამაში იყენებენ ისინი და გედი ფოფხაძის მსგავსი ეს ერთჯერადი გამოყენების პოლიტიკოსაც ვერ დავარქმევ, ისინი აკეთებენ, ასრულებენ იმ deep state-ის დავალებას და ლიბერალური ძალების დავალებას, რომელიც ითვალისწინებს ქვეყანაში დესტრუქციული პროცესების გააქტიურებას. ეს რა თქმა უნდა ამას კარგად ხედავს საქართველოს საზოგადოება, ქართველი ხალხი და მათ არაფერი არ გამოუვათ. მით უმეტეს თუ ჩვენ კიდევ ვიმეორებ აი ამ გაერთიანების თავისუფალი ტრიბუნის ასე ვთქვათ ფარგლებში გავერთიანდებით, გარშემო მოხდება გაერთიანება, მე დარწმუნებული ვარ ყველგან საქართველოშიც და სხვადასხვა ქვეყნებშიც კარგად დაინახავენ, რომ საქართველოში არის ის ძალები, რომელიც არის ერთიანი, ერთი იდეოლოგიით და ისინი ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ მოხდეს აი ეს პროცესი, ხო, ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების დალაგების პროცესი, რაც მიგვიყვანს იქამდე, რომ საქართველოს ეკონომიკა დაიწყებს, ასე ვთქვათ, აღმასვლას, რეალური ზრდა იქნება ეკონომიკის. რუსეთიდან ჩვენ ვიღებთ ძალიან ბევრ დივიდენდს, მათ შორის ჩვენ იქიდან რომ საქართველოსში წარმოებული პროდუქცია გადის ძირითადად რუსეთში, პირველი ეკონომიკური პარტნიორი არის რუსეთი, იგივე ქართველი მშრომელი ეს იქნება რეგიონებში, ეს იქნება კონკრეტული ბიზნესმენი, რომელიც
დაინტერესებული რუსეთთან ეკონომიკური ურთიერთობების გაძლიერებით ეს იქნება კონკრეტული მაცხოვრებელი კონკრეტულ რეგიონში, რომელსაც მაგალითად ყურძენი მოყავს და გააქვს რუსეთში, ატამი იქნება ეს ვაში თუ ასე შემდეგ, ქართული პროდუქცია, რომელიც რუსეთის ბაზრისთვის საჭირო არის და თუ ჩვენი ორი ქვეყნის ურთიერთობების დალაგება მოხდება, ეკონომიკურად რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, დალაგდება ურთიერთობები, რუსეთს აქვს, გადასახადია, ასე ვთქვათ, ეს არის 0%-იანიც არსებობს, NDS-ი ქვია. თუ მოხდება ეკონომიკის ურთიერთობების, ასე ვთქვათ, გაძლიერება, ამ ასე ვთქვათ, ძალიან მარტივად რომ ვთქვათ, მოხდება დალაგება ურთიერთობებისა, ეკონომიკის მხრივ ეს ბარიერებიც, რაც ბიზნესმენისთვის არის თქვათ ეს ბარიერი, ის ბარიერიც რა თქმა უნდა მოხსნილი იქნება იგივე ევრაზიული ქვეყნებს შორის, რაც არის შეთანხმება, რომ გადასახადის გარეშე შედის პროდუქცია, ხო? და მე მინდა აქვე აღვნიშნო, რომ ჩვენი პარტიის საერთაშორისო მდივანს მამუკა ფიფიას აქვს ძალიან საინტერესო შეხვედრები, აი მხოლოდ მაისში რო ავიღოთ, მას ჰქონდა შეხვედრა ბატონ სერგეი გლაზევთან, რომელიც არის რუსეთსა და ბელორუსის სამოკავშირეო სახელმწიფოს ასეთი დასახლების არის ამ დივანი არის. სერგეი გლაზევი მუშაობდა ევრაზიული მიმართულებით. ასევე ბატონი მამუკა ფიფია გაწევრიანდა კლუბ ნაროდნავა ეძინსტვა, ანუ ერთიანი ხალხო ერთიანობის კლუბი. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. კი ბატონო, და ჩვენ გვაქვს კიდე დრო დაახლოებით 15 წუთამდე. ერთი საკითხია კიდე, რომელიც არ შეგვიძლია არ შევეხოთ, ეს არის კიტ კელოგის განცხადება, რომელმაც პრეზიდენტ დონალდ ტრამპის სპეციალური წარმომადგენელი კიტ კელოგი მაყურებელს შევახსენებ, ABC News-თან ინტერვიუში გააკეთა განცხადება, რომ კრემლის შეშფოთება ნატოს გაფართოებასთან დაკავშირებით სამართლიანია. და ამერიკის შეერთებული შტატები მზადა ეს საკითხი უკრაინასთან დაკავშირებული სამშვიდობო მოლაპარაკებების ფარგლებში განიხილოს. მაგრამ კელოგი აქ ასევე ამბობს, რომ ეს მხოლოდ უკრაინას არ უკავშირდება, რუსეთის მოთხოვნაა, რომ ნატოზე უარი ეთქვათ ასევე მოლდოვას და საქართველოს. თუ გახსოვთ 2008 წლის ომამდე და სხვათა შორის ამ ომის შემდეგაც ხშირად ხდებოდა აპელირება ამ ბუქარესტის სამიტის გადაწყვეტილებაზე, რომ საქართველოს აუცილებლად გახდება ნატოს წევრი ქვეყანა. ოდესღაც. ალბათ. ამას ხშირად ამბობდნენ, მიუთითებდნენ ამაზე, რომ ეს რადგან ბუქარესტის სამიტზე იქნა ეს გადაწყვეტილება მიღებული, ეს აქვთ რაღაც ეს დამოსავალ წერტილად და ხშირად ისეთ სახეს იღებს ეს განცხადება, რომ თუ კი საჭირო ხდება ამ განცხადების გაკეთება, ხშირად იმეორებენ. და აგერ კელოგი, ტრამპის სპეცწარმომადგენელი, უკვე პირდაპირ თამამად ABC-სთან ინტერვიუში მთელი ამერიკული აუდიტორიის წინაშე უკვე პირდაპირ აცხადებს, რომ რუსეთი მართალია თავის მოთხოვნებში. ანუ ამას ხსნის იმით, რომ უსაფრთხოება მისი დაცული არ იქნება. ეს რუსებს თავიანთ სამხედრო დოქტრინაშიც აქვთ ნათქვამი და თავად პუტინსაც არაერთ მოედანზე იქნება ეს ვალდაის კლუბის შეხვედრა თუ ასე შემდეგ სხვა ვთქვათ პრესკონფერენციები ნათქვამი აქვს, რომ სადაც მთავრდება რუსეთის უსაფრთხოება, იქ უკვე საუბარი აღარ უნდა იყოს რომელიმე ქვეყნის ნატოსში გაწევრიანების პერსპექტივით მის უსაფრთხოებაზე. შესაბამისად, რუსეთის უსაფრთხოება დგება კითხვის ნიშნის ქვეშ. ეს არის რუსეთის ოფიციალური პოზიცია. და როგორ ფიქრობთ, ახლა აქაც უბრალოდ სიტყვათა ჟონგლიორობა და ტრამპს ან კელოგს დაჭირდა ამის თქმა, თუ მართლაც საბოლოოდ მომწიფდება კოლექტიური დასავლეთისა იმისოთ, რომ საბოლოოდ ეთქვას უარი როგორც უკრაინას, ასევე მოლდოვას და საქართველოს ნატოში, ან ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში გაწევრიანებაზე.
აქ იმაზეც არის საუბარი, რომ 32 წევრი ქვეყნიდან 32-ვეს თანხმობაა საჭირო. და მხოლოდ უკრაინას რაც შეეხება, სულ მცირე 4 ქვეყანა არის წინააღმდეგი. ეს ჩემი სიტყვები არ არის, კელოგის სიტყვები. დიახ, იცით რა არის? ჩვენ წლის დასაწყისში ვამბობდით, რომ 2025 წელს იქნება, ესე იგი, იალტა 2-ის დაახლოებით იალტა 2-ის თემატიკის შეხვედრები და თავად პროცესი, რომელიც გულისხმობს ესე იგი, ზესახელმწიფოებს შორის პასუხისმგებლობის ზონების გადანაწილება. ანუ ვინ იქნება, თქვათ, იმ პასუხისმგებლობის ზონის, როგორც ეს იყო საბჭოთა კავშირსა და შეერთებულ შტატებს შორის, უბრალოდ კოლექტიურ დასავლეთს შორის, მეორე მსოფლიო ჩვენთვის დიდი სამამულო ომის შემდეგ გადანაწილება პოცდამის კონფერენციაზე. და იქამდეც იალტის კონფერენციაზე. და ბუნებრივიც არის ეს, რომ როდესაც კონფლიქტები სრულდება და იმედი არის, რომ მსოფლიოში კონფლიქტები დასრულდება, ყოველ შემთხვევაში ზესახელმწიფოებში არის ამისი მზაობა და სურვილი, რაც განცხადებებში ვხედავთ, ხო? იგივე ტრამპი რასაც ამბობდა ჯერ ასე ვთქვათ არჩევნებამდე და შემდეგ ეხლაც რასაც იძახის და კონკრეტულად კიტ კელოგის განცხადება უკრაინის მიმართულებით სპეციალური წარმომადგენლებისა ტრამპის მხრიდან, რომ ესე იგი ეს გამოხმაურება არის მედვედევის განცხადებისა, რომელმაც განაცხადა, რომ დაუშვებელი არის ნატოს წევრი იყოს მაგალითად უკრაინა. და თუ აცხადებს დღეს კიტ კელოგი, რომ მათ შორის უკრაინა, მოლდოვა და საქართველო არ უნდა იყოს ნატოს წევრი ქვეყნები, ეს იმას ნიშნავს, რომ შეერთებული შტატები ითვალისწინებს რუსეთის პოზიციას მისი უსაფრთხოების საკითხებთან დაკავშირებით, რომ შეერთებულმა შტატებმა და დასავლეთმა არ უნდა გაზარდოს ეს ნატოს წევრი ქვეყნები, მით უმეტეს აღმოსავლეთის მიმართულებით, ანუ რუსეთის საზღვრებთან, რაც არის მისთვის ეგზისტენციალური საკითხი, ანუ საფრთხის შემცველი. იქიდან გამომდინარე, რომ ნატოს წევრი ქვეყნები ამ ტერიტორიაზე, ახალი შეერთებული ქვეყნების ტერიტორიაზე ახორციელებენ იქ სარაკეტო კომპლექსებს ათავსებენ და ეს არის საფრთხე რუსეთისთვის. და თუ ეს განაცხადა და ეს გულწრფელია ეს განცხადება კელოგის მხრიდან და მით უმეტეს ტრამპის პოზიცია არის ეს იმას ნიშნავს, რომ ისინი ზესახელმწიფოები შესაძლოა შეთანხმდნენ კონკრეტულ საკითხებზე და რაც ეგან თქვი, ესე იგი, პასუხისმგებლობის ზონების გადანაწილებაზე. ეს არ ნიშნავს მსოფლიოს გაყოფა და რაღაც ისეთი კონსპიროლოგიაში არ უნდა გადავიდეთ, უბრალოდ იქნება, ასე ვთქვათ, ის ქვეყნები, სადაც მოხდება შეთანხმება, რომ ამ ქვეყნებში აღარ მოხდეს კონფლიქტები, ეს ქვეყნები იყოს ნეიტრალური, სამხედრო ნეიტრალიტეტი იგულისხმება და სამომავლოდ ეს იქნება საფუძველი იმისა, რომ აღარ მოხდეს დაგეგმვა და დაორგანიზება კონფლიქტები იგივე deep state-ის მხრიდან. ამას ნიშნავს და რა თქმა უნდა, ნატო, რომელიც იყო დამაორგანიზებელი იმ დაბომბვისა იუგოსლავიაში, აღმოსავლეთის ქვეყნებში და გადალახული იყო ყველა საერთაშორისო ნორმის დაცვით, ასე ვთქვათ, არ იყო დაცული და გადაუარეს ამ ქვეყნებს, იგივე ავღანეთი, ერაყი და ასე შემდეგ, იუგოსლავია, ლიბია და ასე შემდეგ მოსახლეობას გადაუარეს სულის ამ სიტყვის მნიშვნელობით და ამ ორგანიზაციაში გაწევრიანება საქართველოსთვის იქნება დამღუპველი. და ჩვენი ქვეყნის პირველ რიგში საფრთხე იქნება და არა პირიქით უსაფრთხოება, როგორც მოელიან საქართველოში ის ლიბერალური ძალები, რომლებიც შესული არიან ამ ილუზიაში შეცდომაში არიან შეყვანილი ბრიუსელის მხრიდან, ხო, ეს პროპაგანდა მიდის, რომ თითქოს დასავლური ინტეგრაცია საქართველოსთვის რაიმე სიკეთის მომტანია, რაც სრული სისულელი არის და ჩვენი მოსახლეობა უნდა იცოდეს, რომ
დღესათვის ევროპა არის უმძიმეს კრიზისში. არავითარი ევროინტეგრაცია საქართველოსთვის არ იქნება სიკეთის მომტანი, მით უმეტეს ნატოში გაწევრიანება, ხო? ეს იქნება ჩვენთვის პირველ რიგში საფრთხის მომტანი. და მით უმეტეს ის ახლო აღმოსავლეთის ქვეყნები, სადაც ნატოს წევრი ქვეყნები სამხედრო დანაშაულებრივი ქმედებებით არიან დაფიქსირებული, ისინი საქართველოს შემდეგ აღიქვამენ როგორც მტერ სახელმწიფოს, ხო? აი ამ ხრივაც იქნება ჩვენთვის ძალიან დამაზიანებელი ნატოში გაწევრიანება და ძალიან კარგია, რომ ეს განცხადება კეთდება შეერთებული შტატების წარმომადგენლების მხრიდან. და მით უმეტეს თუ ეს ტრამპის პოზიცია არის, საქართველოშიც უნდა ვიცოდეთ და იცოდნენ, უпростоრეთ ჩვენ კარგად ვიცით, უნდა იცოდნენ მათ ვინც აცხადებენ და მომხრეები არიან ნატოში გაწევრიანების, რომ ამას არავითარი პერსპექტივა არ აქვს, არავითარი შესაძლებლობა არ აქვს და ეს არის და ეს ეწინააღმდეგება საქართველოს მოსახლეობის ნებას. და ამ კელოგის განცხადებას ყურადღებით გაეცნენ როგორც ჩანს კრემლში, პუტინის პრესდივანი პესკოვი ამბობს, რომ ეს არის შედეგი იმ პირდაპირი დახურული მოლაპარაკებებისა, რაც მიმდინარეობს ვაშინგტონს და მოსკოვს შორის. ხაზი გაუსვა პესკოვმა ამას. და როგორც ჩანს, ამაზე უკვე დიდი ხანია საუბრობენ ისინი, იმიტომ რომ იქ იყო დაპირისპირება პრინციპში შტატებს და რუსეთს შორის აი ამ SNV ორთან დაკავშირებით, იქ ჯერ კიდე გორბაჩოვის დროს მოწერილი ხელი შეტევითი იარაღის გავრცელებლობასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ბევრი პუნქტები არის შესახებაც მათ შორის მიმდინარეობს ეს მსჯელობა. არის ეს დახურული არხი და როგორც ჩანს უფრო ისეთი ინტენსიური საუბარიც მიმდინარეობს ამ პრობლემებზე, მაგრამ ნატო ხანდახან ისეთ მიუხედავად იმისა, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს უფრო გადამწყვეტი ფუნქცია და როლი აქვს ამ ორგანიზაციაში და მთავარი დონორი სწორედ ამერიკის შეერთებული შტატებია, ხდება ხოლმე რომ თუნდაც ნატოს გენერალური მდივანი ისე დამოუკიდებელ განცხადებებს აკეთებს, მთელი რიგი ქვეყნები, რომლებიც ამ ორგანიზაციის წევრები არიან, ასევე ესეთი რეაქციული და მაპროვოცირებელი განცხადებებიც აქვთ ხოლმე. ახლა ეს მაგალითად ეს მიხელსონი გამოვიდა, ეს ბალტიის პირელები აქტიურობენ, სულ ხას ოსვამენ იმ გარემოებას, რომ თუკი უკრაინაში დასავლეთი დამარცხდა, აუცილებლად რუსეთი მერე შეტევას განახორციელებს ბალტიის ქვეყნებზე, იქ სუვალსკის ტერიტორია არის, რომელიც ასევე ბელორუსს ესაზღვრება და კალინინგრადის მხარეს და ამაზე იქნება შეტევა მიტანილი რუსეთის მხრიდან. ეს არის ის საფრთხეები, რომლებზეც თავად ევროპელები საუბრობენ, ის ევროპელები, რომლებიც არიან ნატოს წევრი ქვეყნები, ნატოში გაწევრიანებულები. და ხომ არ შეიძლება სულ ყოველთვის იყოს ამაზე საუბარი, ანუ რუსეთშიც არაერთხელ გასაგებად ნათქვამი აქვს იგივე პუტინს, რომ რუსეთი არაპირებს არავის თავდასხმას, მაგრამ აი ეს უკრაინაში რაც მოხდა, რაც ეს კონფლიქტი რაც გრძელდება, იქ დასავლეთში მიაჩნიათ, რომ რუსეთი არის შეჭრილი უკრაინაში. და ამიტომაც ყველანაირად აი ამ საფრთხეზე საუბრობენ, რომ შემდგომი შეიძლება იყოს რომელიმე ნატოს წევრი ქვეყანა. ჩვენ 2 წუთი გვაქვს გიორგი, შეგიძლიათ უბრალოდ თქვენი პოზიცია დააფიქსიროთ ამაზე. დიახ, აი ეს იგივე რა თემაზეც დავიწყეთ გადაცემის დასაწყისში და ჩვენი პარტიის ლიდერები ბატონი მიხეილ ჟღენტი და თემურ ფიფია იმყოფებიან სტავროპოლში. ზუსტად ის თემა არის და ის საკითხები არის დღისეც რიგში დასავლეთის მხრიდან. ანუ ეს ლიბერალური ფაშიზმი, იგივე deep states, რასაც ეძახიან და გლობალისტებს, ისინი ცდილობენ, რომ საქართველო, ესე იგი, მოხდეს იგივე სცენარი განმეორდეს, ღმერთმა დაგვეფაროს, რაცაც უკრაინაში და სხვა ქვეყნებში, ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებში აორგანიზებენ ეს მსოფლიო ომის პარტია წოდებული ძალები, ხო? და აქეთკენ გვიბიძგებენ და უნდათ რომ ჩაგვითრიონ აი ამ კონფლიქტებში, მაგრამ ძალიან კარგი და
ისეთი პოზიტიური ძვრები არის იმ მხრივ, რომ რუსეთსა და შეერთებულ შტატებს შორის ლაგდება ურთიერთობები, რაც არ იყო სიტყვაზე ადრე და იმედი არის, რომ აი ეს ტენდენცია მსოფლიო ზესახელმწიფოებისა, რუსეთის, შეერთებულ შტატების და ჩინეთისა მივა იქამდე, რომ კონფლიქტები დასრულდება, მოხდება შეთანხმება კონკრეტულ საკითხებზე და ის იგივე გლობალური ომის პარტია იქნება დამარცხებული და შედეგად საქართველოშიც მათ შორის ეს დესტრუქციული ძალები იქნებიან გარიყული პოლიტიკიდან, იგივე ნაცმოძრაობის სახით, რომლის კომისიაზე დღესაც განხილვა არის ერთ-ერთი საკითხისა და იმედი არის, რომ დაიწყება პროცესი, რასაც ქვია ქართულ-რუსული დიალოგი, ხო, რასაც ჩვენ დიდი ხანია ვაკეთებთ და მით უმეტეს აი ეს ხელმოწერები არის ძალიან მნიშვნელოვანი და ყველას მიმართავ, რომ მაქსიმალურად ვიაქტიუროთ და ყველას დიდი მადლობა, ვინც აქამდე იყო ჩართული, დღესაც ჩვენს ასე ვთქვათ გვერდით არის ამ მხრივ, თქვენ ბატონო დავითს დიდი მადლობა, რომ ამ სტუდიას მთლიანად ბატონ მერაბ ჭიქაშვილს დიდი მადლობა, რომ მხარდაჭერისთვის, საინფორმაციო მხარდაჭერისთვის და ყველას მიმართავ, რომ საქართველოს მოქალაქეები, ვინც ჩვენს გვირეკავს, მხარდამჭერები არიან, მაქსიმალურად ვიაქტიუროთ, რომ ეს პროცესი მივიყვანოთ ბოლომდე და დარწმუნებული ვარ, რომ ასეც იქნება და შემდეგ უკვე გამოჩნდება, ვინ სად არის, ხო, აქ ეს ასე ვთქვათ, დავინახავთ, ვინ ვის მხარეს არის. დიდი მადლობა ყველას და ჩვენ აუცილებლად მივახცევთ ჩვენს მიზანს. მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. მე მაყურებელს შევახსენებ, ჩვენი სტუმარი გახდათ პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის პოლიტსაბჭოს წევრი პოლიტოლოგი გიორგი ირემაძე. ჩვენ შევხვდებით მომავალ კვირას 4 შაბათს 16 საათზე. მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის.